ზარ პირდაპირ ეთერში ვართ. გამარჯობა, ჩვენ მოგესალმებით რუსთავ პირდაპირ ეთერში საინფორმაციო გამოშვება. თუ რა ხდება დღეს ბათუმში? ხელავს ზღვა? აღელვებული ვარ თვითონ მეც, მაგარია აღელვებული. ხო და ახლა აქ მომხდარ ფაქტზე შესახებ ვისაუბრებთ ჩვენ და გავესაუბრებით ხილველებს. თუ რა ნახეს დღეს? გამარჯობათ, მოგესალმებით, მე რუსთავის საინფორმაციო გამოშვება გესმით. რა მოხდა დღეს აქ? რატო წაილეკა ყველაფერი ზღვა ღელავს მე? რა მოხდა რამ დღეს აქ რამ რა მოხდელერემ დიშინ? გუსინ კაი ტიტინაიმ ზეილებდელერემ დიშინ, აზრე საერთო ჩახმახ დიშინ. აფერი მიწა ებდელერემ აზრე არის. მერე უცებ წვიმალერემ დიშინ და წვიმა მოვდა ებდელერემ დიშინ, ეს წვიმა დალოცული ებდელერემ დიშინ და. ასეთი ამინდი იყო, ჩვეულებრივი მზესავით იყო და მერე ღრუბლები ჩამეიყარა რაღაცა და ჩამოვარდა და მერე გაშავდა ცა და წამევიდა იგი რა ქვია იმას. ჰა მომიყვა იჯო. ჰა მომიყვა იჯო. ზღვა წამევიდა, ზღვა. გაოცებულია ხალხი ნამდვილად. თქვენ რა სიტყოდით ახლა რა მოხდა? აგერ მანას როხები ძოვდნენ და აგერ ყანააში გვერდზე და აცხა ემედენი გამოეარა ბრა ხო რომ ქნა. ჩვენ რატომ იცინიან? პროდიუსერი, რეჟისორი გადამღები. რა გაცინებთ ჩვენ, რა მოხდა ქვეყანაში და რა გაცინებთ? ფუი, ათგენერემ.